სახალხო კრება და აჭარის მამულიშვილთა საგვარეულო კავშირი ხვალისთვის, ქართული, დასის, მიერ, ბათუმში დაგეგმილ აქციას უერთდებიან. აქცია ბათუმში თავისუფლების მოედანზე დაიწყება და მსვლელობით ღვთისმშობლის საკათედრო ტაძართან დასრულდება. აქციის მონაწილეები აჭარაში ტრეფიკინგის, ფაქტების და გახშირებას და თურქეთის გავლენის გაზრდას აპროტესტებენ. როდესაც ხედავთ გააქტიურებას სხვადასხვა პოლიტიკური ძალებისა და პოლიტიკოსების, ეს დიდად მისასალმებელია, ამიტომ ჩვენ ხვალ შაბათს აუცილებლად მივდივართ მიტინგზე, რათა ერთად გავაპროტესტოთ და ერთად შექმნილი მდგომარეობა და ერთად დავიცვათ ჩვენი ღირსება და თავისუფლება.